ოდესმე თუ დაფიქრებულ ხართ, რომ თქვენს ფანჯრის რაფაზე მდგარ მცენარეს შეიძლება წარმოუდგენლად დრამატული და სახიფათო წარსული ჰქონდეს. აი დღეს სწორედ ასეთ ყვავილზე კატლიაზე ვისაუბრებ. მისი ისტორია დამიჯერეთ უფრო დეტექტიურ რომანს გავს, ვიდრე მოსაწყენ ბოტანიკის წიგნს. აბა წარმოიდგინეთ, ეს ულამაზესი ყვავილი ევროპაში სულ შემთხვევით მოხვდა, როგორც უბრალო შესაფუთი მასალა. ხვდებით? მაგრამ როცა 1818 წელს პირველად გაიფურჩქნა და მალე სახელი შეურჩიეს, დაიწყო რაღაც წარმოუდგენელი, ეგრეთ წოდებული ორქიდეას ციებ-ცხელება. კატლია ისეთ ძვირფასდასასრულ მცენარედ იქცა, რომ მის გამო ხალხი სიცოცხლეს წირავდა, ინტრიგებს ხლართავდა და ტროპიკულ ტყეებს ანადგურებდა. ნამდვილი ბარბაროსული ნადირობა საგანძურზე. კაი, ჩვენ უკვე შევეხეთ კატლიას ამ თავბრუ დამხვევ ისტორიას. ახლა კი დროა თავად მცენარეც გავიცნოთ ახლოს. ვნახოთ მოვლის სამი ოქროს წესი, როგორ გადავრგოთ და გავამრავლოთ და ბოლოს მის ულამაზეს სახეობებსაც გადავხედოთ. მაშასე, ვინ არის და საიდან მოდის ეს იდუმალი ლამაზმანი? იცით, იმისთვის რომ კარგად მოვუაროთ, ჯერ უნდა გავიგოთ საიდან არის წარმოშობით. მისი სახლი ცენტრალური და სამხრეთ ამერიკის ტროპიკებია, ხშირი ჯუნგლები და ანდების მთები. აი აქ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვა ეპიფიტი. რას ნიშნავს ეს? მარტივად რომ ვთქვათ, კატლია ბუნებაში ხეებზე იზრდება და არა მიწაში. სწორედ ეს არის მთავარი გასაღები მისი მოვლისათვის. დაიმახსოვრეთ, მას ფესვებთან ჰაერი სჭირდება და არა ჩვეულებრივი დატკეპნილი მიწა. მოდით მის აგებულებასაც შევეხოთ. აი ეს სქელი ღეროები ფსევდობულბები. სინამდვილეში წყლის პატარა რეზერვუარებია. მაგარი ტყავისებრი ფოთლები კი ტენის შენარჩუნებაში ეხმარება. ხოლო ყვავილები უბრალოდ თვალწარმტაცია. ზოგიერთი სახეობის ყვავილი 20 სანტიმეტრსაც კი აღწევს. წარმოგიდგენიათ? ნამდვილი დედოფალია ორქიდეებს შორის. კარგი, გადავიდეთ პრაქტიკაზე. როგორ შევუქმნათ ამ დედოფალს იდეალური პირობები? იცი, ყველაფერი მარტივია. ყველაფერი ბევრად მარტივია თუ გვემახსოვრება მთავარი პრინციპი. ჩვენ უბრალოდ უნდა მოვატყუოთ და შევუქმნათ ისეთი გარემო, რომელიც მაქსიმალურად გავს მის მშობლიურ ტროპიკებს. დავიწყოთ ყველაზე მნიშვნელოვანით. კატლიას სჭირდება ძალიან ბევრი ნათელი, მაგრამ გაფანტული სინათლე. პირდაპირ მწველი მზე ნამდვილად არ უყვარს, მაგრამ არც სიბნელეში მოგცემთ ყვავილებს. და საუკეთესო ისაა, რომ მცენარე თავად გელაპარაკებათ, უბრალოდ მის ფოთლებს უნდა დააკვირდეთ. თუ ისინი მოყვითალო ფერს იღებენ, ესე იგი მზე ზედმეტია. თუ ძალიან გამოგდა და თითქოს გაჯერებული მწვანე გახდა, ბევრი სინათლე უნდა. იდეალური ფერი ჩვეულებრივი სადა მწვანეა. მარტივია არა? მეორე ოქროს წესი ტემპერატურაა. მაგრამ აქ საქმე უბრალოდ სითბოში არაა. მთავარი საიდუმლო დღისა და ღამის ტემპერატურას შორის განსხვავებაშია. აი სწორედ ეს არის ყვავილობის მთავარი სტიმული. ანუ მთავარია რომ ღამით ტემპერატურა დღესთან შედარებით 5-7 გრადუსით დაეცეს. იდეალური რეჟიმი დაახლოებით ასეთია: 22-28 გრადუსი დღისით, სადღაც 17 გრადუსი ღამით. ეს პატარა ტემპერატურული შოკი მცენარეს აძლევს სიგნალს: ჰეი, ყვავილობის დროა. და ბოლოს მესამე ოქროს წესი, წყალი. აქ მნიშვნელოვანი არა მხოლოდ ის, თუ რამდენს ვასხავთ, არამედ ისიც, თუ როდის ვწყავთ. გახსოვთ, ჩვენ ხომ ბუნების იმიტაციას ვაკეთებთ. ტროპიკებში კატლიას სამშობლოში წვიმები ხშირად საღამოს მოდის. ამიტომ საუკეთესოა თუ მას ჩვენ საღამოს მოვწყავთ. დილით კი ფოთლებზე წყლის მსუბუქად შესხურებით დილის ნამის ეფექტს შევუქმნით. აი ამ პატარა ხრიკებით ჩვენი კატლია თავს ისე იგრძნობს, როგორც საკუთარ სახლში. როდესაც თქვენი კატლია ამ ყველაფერს იგრძნობს და თავს კარგად იგრძნობს, ის აუცილებლად გაიზრდება. მოდით ახლა ვნახოთ, როგორ დავეხმაროთ მას კიდევ უფრო კარგად განვითარებაში და როგორ მივიღოთ ახალი მცენარეებიც. მისი გამრავლება დაყოფით ხდება, მთავარია მცენარე საკმაოდ დიდი იყოს. როცა მას ყოფთ, დარწმუნდით, რომ თითოეულ ახალ ნაწილს მინიმუმ 3 ფსევდობულბა რჩება. ეს მისი სიცოცხლის უნარიანობის გარანტია. და კიდევ ერთი დაიმახსოვრეთ, ჭრილობებზე მხოლოდ დაფხვნილი ნახშირი, არავითარ შემთხვევაში სპირტი. და რისთვის ვაკეთებთ ამ ყველაფერს? ჯილდო ნამდვილად ღირს ამად. კატლიას ოჯახი ხომ ზარმაზარი და საოცრად მრავალფეროვანია. მოდით უბრალოდ თვალი შევავლოთ რამდენიმე მათგანს. უბრალოდ შეხედეთ ამ სილამაზეს. კატლია თრიანეი თავისი გიგანტური 20 სანტიმეტრიანი ყვავილებით. კატლია დავიანა, რომელსაც ტუჩზე საოცარი ოქროსფერი ძაფები აქვს. ან თუნდაც კატლია ბიკოლორს, უჩვეულო კონტრასტული ფერები.
თითოეული მათგანი ხომ ცალკე ხელოვნების ნიმუშია. ასე რომ მცენარემ, რომლის გამოც ოდესღაც ადამიანები ერთმანეთს კლავდნენ და ტყეებს ანადგურებდნენ, საბოლოოდ თავისი მშვიდი ადგილი ჩვენ სახლებში იპოვა. მისი გრძელი, სახიფათო და თავგადასავლებით სავსე მოგზაურობა შეიძლება ითქვას, რომ დასრულდა. ხო და შემდეგ ჯერზე, როდესაც თქვენს ორქიდეას შეხედავთ, უბრალოდ დაფიქრდით, ეს ხომ მხოლოდ ლამაზი ყვავილი კი არა, ისტორიის ცოცხალი ნაწილია. ვინც ის იქნებ თქვენი მცენარის წინაპრები, შორეული წინაპრები, სწორედაც რომ სახიფათო მოგზაურობის მონაწილეები იყვნენ.